ყველაზე კარგი და მნიშვნელოვანი რაც არის ის არის რომ ნამდვილად დაიწყება თვითმართველობა ანუ თემი ხომა მაჭახლის თემი თემის გამგებლის არჩევაც თქვენზე იქნება რა ჩაოლები აი როგორც მე მაჟორიტარს მისცემ თქვენი თემი აერჩევთ თქვენსავე გამგებელს თქვენ წარმოიდგინეთ ის გამგებელი გაითვალისწინებს და ყველა სოფელი მიაწვის ხალხი უმრავლესობის წესით ვინ იქნება სოფლის პატარა მინი გამგებლებსო ეძახით და მამასახლისები ერთმება ჩვენს პირობებში მაგიმას განსხვავება კიდე რა იქნება აი დღევანდელ აქამდე რაც არ ყოფილა ყველა ახლებიეთ ახლებს თემი თემს ექნება თავისი ბიუჯეტი თავისი ფული თემი თავის შემადგენლობაში განკარგავს მიწასაც ქონებასაც რაც თემის ადმინისტრაციულ საზღვრებში იქნება მოქცეული ყველაფერი თემი განსაზღვრავს ანუ თქვენ განსაზღვრავთ რა იქნება პრიორიტეტი და რა უნდა გაკეთდეს ყველა თავისი შრომით და იშოვოს ფული შენ რომ ბაღჩაში ჩადიხარ გააკეთონ და იმდე და ხელი და შეგიწყოს თავრობამ რომ შენ ის გაყიდო რეალიზება გაუკეთო და ფული შენი და გქონდეს შენ სხვა ხელში არ დაუღურავ ადების ლოცია მოვდა და დაქვიდენ აუყვავდებით აუშენდებითო და ახლა ის ასეთი პირობები არ იყოს გეტყვი ახლა სოფელი სოფელს დემს გავსება რა ჭირდება აბსოლუტურად სოფელს გექნება ყველაფერი პირველ რიგში ვისურვებდი რომ სოფელში დასაქმება იყოს პოლოსი მოქცენ რადგან მაღალმთიან რაიონში ვართ და საჭირო არის და ზამთარში გვინდა ტექნიკა რომ გახვეტოს გზები და თავისუფლად გავიაროთ ავტობუსი ამოვიდეს თავში ასე დაგპირდნენ თავში ახლა შეო უკვე მიტოვებულია ყველაფერი სოფელი სულ რაღაცა ერთ მეშოკი ფხვილი ცოტა ერთი 150 მეტრო გზას დაგვიგებენ და კარგად იყავ. ცენტრალური გზა არ მოგვიწეს რიგეს. ერთი 3 კილომეტრი ასფალტია დასასხმელი. კაცი შვილი ჩვენ აგყოფს. ასეთი თუ იქნება ეს წყობა, მაშინ ჩვენ კიდვენ გავრისხდები. თუ არა და გენაცვალო ჩემი თავი და თელი ხალხი. შო? მეტი არაფერი არ მაქვს საქმე. უნდა მოხედოთ. ძალიან შრომის მოყვარე ხალხია, ძალიან მოდიოდით აქ და თქვენ საკუთრებოთ, ძალიან მოწყვეტილი არის სულით თემის სენს. ძალიან პრობლემებია, რა თქმა უნდა, გზობა, წყლის პრობლემები, ტრადიციული პრობლემები. სამთავში ძალიან დიდი პრობლემა, რომ გზები არ იწმინდება და ფაქტობრივად მოწყვეტილი არის სულით თემის სენს. ძალიან მშვენივრია ჩამოაყალიბე თავიდან ხედვები, რა თქმა უნდა, განცდა იმისა, რომ არჩევნების უნდა გამოიმარჯოს ქართულ მოსახლეობას აქ დიდი მაგრამ იცნობა კითხვა დავიცავ თუ არა და ვაზდებ პირდაპირ პირობას რომ დღევანდელ ხელისუფლებას როგორც ადრე გამოდიოდა ეს აღარ გამოვა გაღალდება იმიტომ რომ არც საერთაშორისო თანამეგობრობა და რა თქმა უნდა არც ხალხი არ მისცემს მაგის საშუალებას მობილიზება ძალიან დიდია სულიერ ძალიან ერთხელ და სამუდამ ქვეყანაში ნორმალური კონსერვი ცხოვრება გაიმარჯოს თავისუფლებამ გაიმარჯოს კარგმა და ბედნიერმა ცხოვრებამ